მოკლედ, ალბათ ყოველს გაგიგიათ სვეტში ესეთი გამოთქმა, რომ ვიდეო თამაშები ბავშვური ხილობაა, ვიდეო თამაშების სისულელეა, ვიდეო თამაშების სრული უაზრობაა და ვიდეო თამაშები ცხოვრებაში კარგს ვერაფერს ვერ მოგიტანთ ადამიანს. ხო ეგრეა. დარწმუნებული რომ უმეტეს თქვენგანი პატარაა ცხოვრებაში ძალიან ხშირად გეცმის ეგ. უმეტეს თქვენგანი დიდი იმედი მაქვს ამ ვიდეოს სვეტში ვიდეოს YouTube-ზე ჩანაწერს დიდებიც უყურებენ და ყველას დღეს შემიძლია შეგაცვლიოთ ერთი ძალიან პატარა ვიდეოთი მოკლედ აზრი. მზად ხართ? დავიწყოთ მოკლედ. საქართველო არის ისეთი ქვეყანა, სადაც ძალიან გაჭირვება იყო განსაკუთრებით 2000 წლებში, ანუ 2000-ში მაქვს საუბარი, როდესაც ანუ მოკლედ დაახლოებით მამაჩემი წამოვიდა საქართველოდან და მამაჩემი წავიდა ამერიკაში საცხოვრებლად. კაცი, მაშინ ამერიკაში საქართველოში ისეთი პერიოდი იყო, რომ ზოგ ხალხს იმის ფული არ ქონდა, რომ საჭმელი ეჭამა. უმეტესი უფროსი თუ ვინმე უყურებს, ალბათ გემახსოვრებათ ეგ დრო, მახსოვს იმენა მეც დედაჩემი მიყვებოდა ხოლმე ხანდახან, რომ ზოგს სახლიდან გაქონდა გასაყიდად ჭურჭელი და რაღაცეები, რომ საჭმელის ფული ქონოდა ხალხს. და ხალხს პროსტა ეხოცა და ხალხი არ დახოცილიყო მოკლედ. იმდენად გაჭირვება იყო საქართველოში მოკლედ თქვენ წარმოიდგინეთ. ამის გამო კაცი რაღაც საქართველოში გაჭირვება იყო და აი ძალიან ცუდი პერიოდი იყო. მოყვების ისეთ რამაც შეიძლება ბევრ ადამიანს შეაცვლოს ვიდეო თამაშებზე აზრი. უფროსებსაც კი თქვენ წარმოიდგინეთ. მოკლედ ამ გაჭირვების ჯამს კაროჩე მამაჩემმა გადაწყვიტა რომ წასულიყო საქართველოდან ამერიკაში. მე ვიყავი მაშინ 2 თუ 3 წლის და აი ძალიან გაჭირვება იყო წვეთში. ძალიან გაჭირვება. საქართველოში იყო აი ურთულესი პერიოდი მაშინ ხალხო. როგორც თქვი, უფროსებს გემახსოვრებათ ეგ დრო აი სუდენობა იყო. ქუჩაში ხალხი იარაღებით დადიოდა, სუძრეო ბიჭობა, მკვლელობები უბნებში და რამე მოკლედ. ამ დროში მოკლედ მამაჩემმა გადაწყვიტა რომ საქართველოში იყო ძალიან ცუდი პირობები, ისეთ ცუდი პირობები რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება არ ღირდა და ადგა მოკლედ და ოჯახის კეთილდღეობისთვის და თავის კეთილდღეობისთვისაც გადაწყვიტა რომ საქართველოდან წასულიყო იმენა. მამაჩემი იყო ყოველთვის ძალიან კარგი მამა და ძალიან მოსიყვარულე, განსაკუთრებით ბავშვების ჩვენი მიმართ. ეგ არაერთხელ გამიგია დედაჩემისგან, იმიტომ რომ ყოველთვის გვივლიდა ხოლმე კარგად, დედაჩემს ეხმარებოდა მოვლაში შვილების და ყოველთვის გვერდში უდგებოდა რა. ეგ კადრები გვაქვს მაგის ჩანაწერები, კამერით როგორ გიხევდა მამაჩემი როგორ ვიზრდებოდით და არაერთხელ მიყვებოდა იმას დედაჩემი მე თუ როგორ გული წყდებოდა მამაჩემს, როდესაც მიდიოდა ამერიკაში რა. იმიტომ რომ იცოდა რომ კაი ხანი წლები გავიდოდა, 10-15 წელი გავიდოდა ისე რომ საქართველოში ვერ ჩამოვიდოდა. სანამ ამერიკაში ცხოვრებას არ ეწყობდა, ის საქართველოში ვერ დაბრუნდებოდა და ძალიან გულზე ხვდებოდა იმენა. მაშინ დრო ისეთი იყო საქართველოში, რომ მაშინ არ არსებობდა Skype, არ არსებობდა ინტერნეტი. ნუ შეიძლება ინტერნეტი იყო, მაგრამ საქართველოში განვითარებული არ იყო ის, რომ ხალხმა არ იცოდა რა იყო ინტერნეტი. ტელეფონებიც კი არ იყო ხალხო და ხანდახან ისე გადიოდა მამაჩემი, რომ წლები და თვეები ვერ გვეკონტაქტებოდა ხოლმე მე და ჩემ ძმას და დედაჩემს, ანუ ჩვენ ოჯახს ხო ხვდებით რას ვამბობ. და წლები ისე გადიოდა, რომ ისე ვიზრდებოდით მეც და დედაჩემი, მეც და მამაჩემიც, კიდე მეც და ჩემი ძმაც კაცო ვერ თქვი იმენა, ცოტა დავიბენი, რომ ვერ გხედავდა მოკლედ. მოიწერთამს? ვერ გხედავდა მოკლედ. მე და ჩემ ძმას როგორ ვიზრდებოდით მოკლედ. ხო მოწვით? მამაჩემი. და ძალიან გული წყდებოდა ხოლმე მაგაზე, მეტყვი ბავშვობიდან მახსოვს ძალიან მოსიყვარულე მამა იყო წვეთში. ყოველთვის ყურადღებას გვაქცევდა, ყოველთვის რაღაცებს გვიგზავნიდა და რამე რომე. ასე რომ კაცი დედაჩემს და მამაჩემს ჰქონდათ ესეთი რაღაცა უყურეთ ჩანაფიქრი, ყოველ წელიწადში ერთხელ მამაჩემი გვიგზავნიდა ხოლმე დიდ ამანათს, ანუ მაშინ ვეწახდით პასილკას და ამ დიდ პასილკაში მოკლედ იყო ხოლმე რაღაცეები მოკლედ კომპიუტერები, ამერიკული კამფეტები, რაღაც არ ფუჭდებოდა, სასუსნავი, რაღაც ნივთები, ტანსაცმელები და რაღაცა ეგეთი, ხო მოწვით? და მამაჩემს იმენა იმდენად პატარები ვიგონით ხოლმე, ხანდახან ტანსაცმელიც კი უფრო პატარა იყო, ხო მოწვით? თან ხანდახან უფრო დიდი, ზომაში ვერ განსხვავებდა. და მამაჩემმა კარჩი და დედაჩემმა გადაწყვეტეს ესეთი რაღაცა, რომ მამაჩემი იღებდა ხოლმე სურათებს და გვიგზავნიდა ხოლმე თავის სურათებს და დედაჩემი კიდე ჩვენ გვიღებდა ხოლმე სურათებს, ბავშვებს, როგორ ვიზრდებოდით და მე გვიგზავნიდა ხოლმე უკან, ხო მოწვით, რასაც გეუნებით რა მოკლედ, უგზავნიდა ხოლმე უბრალოდ მამაჩემს უკან. და მამაჩემი ამ სურათებს რო ნახულობდა როგორ ვიზრდებოდით ან რაღაცა ეგეთი ძალიან უხარობდა რა. და მამაჩემს მოკლედ როდესაც ამანათებს ხსნიდით არაერთხელ და უთქვამს დედაჩემის ესეთი რაღაცა რომ როდესაც ბავშვები ამანათებს ხსნიან გთხოვ რომ ვიდეო გადაუღე კამერით ან გადაუღე სურათები როგორ იღებენ რომ დამანახე იმენა ხმა გამაგონე როგორ ხსნიან იმიტომ რომ მამაჩემს გულზე ხვდებოდა ეს მომენტები ხო მოწვით რასაც ვამბობ რა როგორი ეხა მამა იყო წარმოიდგინე 10-15 წელი შენი შვილები ვერ ნახავ ჩვენი ხმის გაგონებაც კი უხაროდა როგორ აი ხალისობდით იმენა როგორ ვერთობოდით ამ კომპიუტერს როგორ ხსნით კაცი ბედნიერი იყო რა ხო მოწვით როგორია წარმოიდგინე ნებისმიერი მამისთვის რომ შვილი 15 წელი ვერ ნახო მაგეთი ხმაც კი რო გიხარია რომ გაიგო ძალიან სასიამოვნო არის ხო მოწვით და ნებისმიერი ეგ რაღაცა შეიძლება ნებისმიერი მიგრანტ ოჯახს დაემართოს მაგრამ ეხლა ვეხარ იმიტომ რომ ეხა Skype არსებობს და იმ ძალიან ბევრი რაღაცა მაგრამ ადრე ეგ შეუძლებელი იყო რა და ძალიან უხაროდა მოკლედ ეგ მამაჩემს წვეთში რომ მე მაგ ჩანაწერ ხმას მაინც უგზავნიდა ხოლმე როგორ გვიხარავდა ჩვენ ტელეფონს ესე მამაჩემი ყოველთვის ეუნებოდა ხოლმე დედაჩემს ახსოვსო ტელეფონი გვერდზე დადე როცა ხსნიან ამ ყუთებს ან დამანახე კამერით რომ ვნახო თუ როგორ უხარიათ და შევიგზნო ეგ რომ მასთან მაინც აღმოჩნდე მაგ ბავშვებთან დროებით
და დედაჩემი კავშირი ყოველთვის გვიღებდა ხოლმე ამ ყუთებს ოხსნიდი და რამე რა და ერთ დღეს არასდროს დამავიწყდება მოკლედ ჩემი პირადი კომპიუტერი რაც გამოგზავნა მამაჩემმა ერთ-ერთი არც კი ვიცოდი რა იყო შიგნით ბავშვებისთვის გინდა არ გინდა კომპიუტერი უფრო სახალისოა ეგ იყო თამაში რომელიც გავხსენი ეგ იყო Resident Evil Code Veronica ეგ იყო თამაში რომელიც წეჭი რომელმაც თავისუფლად შემიძლია თქვა ჩემი ცხოვრება სამუდამოდ შეცვალა და გიხსნით ხა რატო მაშინ ეგ ვაფშე არ მახსენდებოდა მაგრამ ეხლა ძალიან ისე მახსენდება წეჭი ცუდა და ძალიან მამაჩემზე ძალიან გული მწყდება წეჭი რამდენი წვალება და რამდენი ის აქვს გამოვლილი კაც და როგორც მამას რა კაჟო Resident Evil Code Veronica-ს როდესაც თამაშობდი მე მამაჩემი 3 წლის ვიყავი თუ 2 წლის როდესაც წავიდა ანუ რეალურად არც კი მახსოვდა ხომ მოწვით არც რომ და სახში ხანდახან რომ რეკავდა ხოლმე მამაჩემი დედაჩემს ელაპარაკებოდა რამე ვერ ხვდებოდი ხოლმე ეს კაცი ვინ იყო ვინ რეკავდა და დედაჩემს ვეუბნებოდი ხოლმე რომ ეს კაცი ვინ არის ვინ რეკავს რა ხდება ანუ ხომ მოწვით და დედაჩემ მეუბნებოდა ხოლმე ეგო მამაშენიაო შვილო ეგო მამაჩემი რეალურად არც ვიცოდი მამაჩემი ვინ იყო იმიტომ ნანახი არ მყავდა ხო ხვდებით რა არ მახსოვდა ყოველ შემთხვევაში თავში რო ვფიქრობდი ანუ კადრი არ მახსენდებოდა რა ხო ხვდებით მამაჩემის და ეხლა კაროჩე წავედი ფიქრებში როგორ იცი რომ კაროჩე თამაშობდი ხოლმე რა და დედაჩემმა ხანდახან აი ძალიან იშვიათად დარეკავდა ხოლმე მამაჩემი რომ აი შვილო მამაშენ შენთან ლაპარაკი უნდა დედაჩემს რას ვეუბნებოდი იცით არ ვიცი ვინ არის ეგ კაცი და რას ველაპარაკო რაზე ველაპარაკო ხო ხვდებით მაგრამ გინდა გითხრა მამაჩემმა რა კარგი ხრიკი იპოვა ეხა უყურეთ კომპიუტერი გამომიგზავნა საშიში თამაში იყო Resident Evil Code Veronica იყო საშიში ზომბებზე უჩხულებზე და მონსტრებზე თამაში რა და იმდენად მეშინოდა ამ თამაშის თამაში რომ მარტო ვერ ხურავდი ხო მოწვით და ყოველთვის ჭირდებოდა დახმარება და მამაჩემმა რა მოიფიქრა იცი რომ კონექშენი კავშირი ეპოვა ჩემთან როგორც ბავშვთან და ადამიანთან რომ ტელეფონს მიდევდა გვერდზე ხოლმე დედაჩემი და მე რომ მეშინოდა მამაჩემი მეუნებოდა სად და როგორ გავსულიყავ იმიტომ რომ მამაჩემს უკვე დახურული ქონდა და შეგრძნება გინდა გითხრათ როგორ იყო კომპიუტერთან ოჯექი ხოლმე აი ესე ბავშვი და შეშინებული ტელეფონი მე და ხოლმე გვერდზე და მამაჩემ მეუნებოდა აი ნიკუშა შვილო აქ შეუხვი ახ წადი ახ აქ ეს წადი აქ წადი ხომ ხდი მაგას ესროლე მაგასთან ეს აიღე აქ ეს გააკეთე აქ ის და აი ამ წლების განმავლობაში ეს როგორც განვითარდა ამ კომპიუტერის კავშირი და თამაშის კავშირი უნდა ვაღიაროთ რომ ვიდეო თამაშება აი მაგ განხრით თელი ჩემი ცხოვრება შეცვალა სვეჩი იმიტომ რომ რო არა აი ეგ კავშირი ვიდეო თამაშებით მამაჩემთან ლაპარაკი ან მამაჩემთან აი ეგ კონექშენი მოკლედ ასე ვთქვათ ვიდეო თამაშებით შეიძლება და დღესდღეობით მე მამაჩემთან ურთიერთობა სულ არ მქონოდა ან ვიღაცა უცხო კაცი ყოფილიყო სვეჩი და მაგ კავშირს ვიდეო თამაში ფილმი ვერ დაამყარებდა ვერც მულტფილმი მაგრამ დაამყარა თამაშმა ხვდებით აი ეგ არის ქალბატონებო და ბატონებო გინდ უფროსებს ვეთყოდი ამ ვიდეო სახით გინდ მოზარდებს ან ახალგაზრდებს რა გზითაც შეცვალა ვიდეო თამაშმა ჩემი ცხოვრება და მამაჩემის სვეჩი რომ ვიდეო თამაშებმა დაიჭირა ის კონტაქტი და ის კავშირი ჩემსა და მამაჩემს შორის რაც შეიძლება ვაფშე არასდროს არ დაეჭირა სხვა ფილმს ან რაღაცა ეგეთი და სულად უცხო იქნებოდა მამაჩემი და უნახავდი პირველად 16 წლის ნახე პირველად რო ვიყავი მამაჩემი თუ 17 წლის არ მახსოვს წარმოიდგინეთ და როგორი გზნობა იყო მამაჩემისთვის 15-16 წელი იცი და როგორ ისნახავდა თავის შვილს თავის დროზე შეიძლება არაფრად არ მოგეჩვენოს პატარა რო ვიყავი მაგას ვერ წხვდებოდი მაგრამ ეხლა რომ ახსენდება ხო ეგ მომენტი აი მამაჩემა რა ჭკვიანურად გაიფიქრა ეგ რო შულთან თავისი კავშირი ქონოდა აი იყო მამაჩემის ძალიან მაგარი ჩანაფიქრით რეჩი რომ კაცი რომელსაც მამა თავის შულს ვერ ნახულობ 16 წელიწადი მაინც ლობდა რაღაცა კავშირი დაეჭირა ეხლა ვიღაცა მოდი და გამოდით და მითხარით რომ ვიდეო თამაშები არის სისულელეც რეჩი მე იმენა ადამიანს არ დაგიძახებთ რეჩი მაგას ვერც ფილმი ვერ შეძლებდა და ვერც მულტფილმი ქალბატონებო და ბატონებო მაგას ვეძახი მე მაგიას რომელიც არაფერს შეუულია გარდა ვიდეო თამაშებს ეგა მაგია იმენა ვიდეო თამაშების ვიდეო თამაშები რომლებმაც ჩემი ცხოვრება სამუდამოდ შეცვალა სვეჩი აი მაგას ვეძახი მე მაგია იმენა მაგია სასაული რომელსაც სხვა ვერაფერი ვერ შეძლებს სვეჩი დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თქვენთან იყო რეზერგი სვეჩი ამ პატარა ვიდეოთი ამოჭრილი სტრიმიდან რავი თუ რაიმე საკითხი გაქვთ კომენტარი აუცილებლად დამიწერეთ სვეჩი კომენტარებს გადავხედავ ეგ იყო და ეგ მოკლედ